19-ი ათასი არის ქალაქს არ გაცილებით ნაკლები ხარჯები და მოაჭრობა შეიძლება არ ამწყობა განმეორების მიერ ფაქტიურად გაწეულ ხარჯებს და კონკრეტულად ავტოსატრანსპორტო საშუალებების საექსპლუატაციო ხარჯებს, რომელიც 2016 წლის განმავლობაში ზუგდიდის მუნიციპალიტეტში და საგრაფოში ისე განმავლობაში მთლიანად შეადგენდა 259,000 ლარს. აქ შედის როგორც საწვავი, ასევე სათადარიგო ნაწილები, საბურავები და უშუალოდ მათი რეცხვის მომსახურება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება წარმომადგენლობით ხარჯებს, საერთოდ აცილებულია ყველანაირი შედარებას ჩვენ წლის განმავლობაში, ასევე საგრაფოს და გამგეობას ორივეს ერთად წარმომადგენლობითი ხარჯები ჰქონდა 5,959 ლარი ზუსტად ციფრებში და შედარებისთვის მინდა მოგვიყვანოთ 2012 წლის მონაცემები იგივე სახის ხარჯებთან დაკავშირებით. 2012 წელს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის განმეორების მიერ მხოლოდ სატრანსპორტო საშუალებების საექსპლუატაციო ხარჯებისთვის გახარჯული იქნა 480,000 ლარზე მეტი, ხოლო წარმომადგენლობითი ხარჯები იყო 45,000 ლარამდე. ეს მაშინ, როდესაც არც ერთ სოფელს 48 ადმინისტრაციულ ერთეულს არ ემსახურებოდა არც დასუფთავების სამსახური, არც კეთილმოწყობის სამსახური, ხოლო ჩვენი ხელისუფლების პირობებში 48 ადმინისტრაციულ ერთეულში მოიხსენებათ, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი გამოცხადებულია ყველაზე სუფთა მუნიციპალიტეტად, გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ეს ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ეს არის ის მინიმუმი ხარჯებისა, რომელიც აუცილებელია გამგეობის სტრუქტურების ეფექტური საქმიანობისათვის. რაც შეეხება არამიზნობრივ ხარჯვას, აქაც ვერ გარკვეულგან, რადგან ჩვენ არამიზნობრივ ხარჯვას ნამდვილად არ გვაქვს საქმე, ყველა ხარჯი გაწეულია დამტკიცებული ასიგნებების ფარგლებში, ასე რომ მათი ინფორმაცია საკმაოდ მოცილებულია რეალობას.